ავტოავარიას გორის რაიონის სოფელ ხიდის თავში 16 წლის მოზარდი სიცოცხლე ემსხვერპლა. Სუბოქი ავტომანქანა ორ მოზარდს შეეჯახა 16 წლის ბახტანგ შატაკიშვილი ადგილზევე გარდაიცვალა. მე-9 კლასელი ლაშა თაბუაშვილი კი სასწრაფო დახმარების მანქანით გორის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს. At Sadze, Shemoitanis and Bavirum, Mokta Sashneli Ambavi, Avaria Mokta, Zime, Ramokta Mokta Spesro, Daimu Pavi, Mesovili Bashabiaria. Was a cemetery Bosch. შემთხვევის ადგილზე საპატრულო, კრიმინალური და კრიმინალისტიკური სამსახურის თანამშრომლები მივიდნენ. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე.